საზოგადოებრივი ცნობიერების ანალიზის ფუკოს მიერ შემუშავებული კონცეფცია ცოდნისადმი მიმართული ნების როგორც ძალაუფლებისკენ მიმართული ნების განმარტება ისტორიული პროგრესის ირაციონალისტური გაგება გამოიყენეს პოსტმოდერნისტებმა. ამგვარად, როგორც ვნახეთ, პოსტსტრუქტურალისტების პოზიციები პანენობრივი და პანტექსტუალური ორიენტაციით გამოირჩევა. მათ ადამიანის ცნობიერება დაჰყავდათ წერილობით ტექსტამდე და ლიტერატურას, კულტურას, საზოგადოებას, ისტორიას განიხილავდნენ ტექსტის ან ინტერტექსტის სახით. ეს კი განაპირობებდა მათ მიერ პიროვნების სუვერენული სუბიექტურობის მუდმივ კრიტიკას და ბადებდა მრავალრიცხოვან კონცეფციებს იმ სუბიექტის სიკვდილის შესახებ, რომლის საშუალებითაც მეტყველებს ენა. ასევე ავტორის სიკვდილის შესახებ, რაც როლან პარტმა განაცხადა და საბოლოო ანგარიში კი მკითხველის სიკვდილის შესახებაც, რომლის ტექსტი ცნობიერება, ან ცნობიერება ტექსტი, განსავებული არის და იყო კულტურული ტრადიციის კონტექსტში, დიად კონტექსტში. მთლიანად პოსტსტრუქტურალიზმი შეიძლება განისაზღვროს როგორც ის ზოგად მეთოდოლოგიური საფუძველი, რომლის ბაზაზე დეკონსტრუქტივისტებმა და პოსტმოდერნისტებმა ააგეს თავიანთი კონცეფციები. ამ კონცეფციების სიახლე მდგომარეობდა მხოლოდ საკვლევი პრიორიტეტების შეცვლაში, განსხვავებულ ესთეტიკურ ორიენტაციებში და ლიტერატურის ანალიზის უფრო პრაქტიკულ ხასიათში. ახლა დავახასიათოთ დეკონსტრუქტივიზმი. დეკონსტრუქტივიზმი არის პოსტსტრუქტურალიზმის თეორიების ლიტერატურულ-კრიტიკული პრაქტიკა, თუმცა ის არსებითად ლიტერატურის თეორიის სახით. 80-იან წლებში მეოცე საუკუნისა ჩაისახა დეკონსტრუქტივიზმის ცნების გაფართოებული გაგება, რაც განაპირობა დეკონსტრუქტივისტული იდეების სწრაფმა შეჭრამ ჰუმანიტარული მეცნიერებების განსხვავებულ სფეროებში, სოციოლოგიაში, პოლიტოლოგიაში, ისტორიაში, ფილოსოფიაში, თეოლოგიაში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ტერმინი დეკონსტრუქტივიზმი ხშირად გამოიყენება პოსტსტრუქტურალიზმის სინონიმის სახით. დეკონსტრუქტივიზმის პრინციპები პირველად ჩამოყალიბდა ფრანგი პოსტსტრუქტურალისტების დერიდას, ფუკოს, კრისტევას ნაშრომებში. საფრანგეთშივე განხორციელდა დეკონსტრუქტივისტული ანალიზის პირველი ცდებიც. კერძოდ, იულია კრისტევას წიგნში „სემიოტიკე გამოკვლევების სემანალიზის სფეროში“ 1969 წელს გამოქვეყნდა ეს გამოკვლევა, ეს ნაშრომი, და როლან ბარტის ნაშრომში სარაზინის, ბალზაკის სარაზინის ანალიზს ეძღვნება ეს ნაშრომი, მაგრამ აქ იჩინა თავი ამ იდეებმა, მაგრამ დეკონსტრუქტივიზმმა ამერიკის შეერთებულ შტატებში მოიპოვა თანამედროვე ლიტერატურული კრიტიკის ყველაზე გავლენიანი მიმართულების მნიშვნელობა.
Post-structuralism is a good thing. The first thing is that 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 the first თავისი სახელწოდება დეკონსტრუქტივიზმმა მიიღო ტექსტის ანალიზის დერიდას მიერ შემუშავებული ძირითადი პრინციპის მიხედვით. ეს არის დეკონსტრუქცია, რომლის დანიშნულება ტექსტის შინაგანი წინააღმდეგობრიობის გამოვლენა, გამოაშკარავება, ფარული საზრისების ტექსტის, ფარული საზრისების ტექსტის.